ჩვენ ჩამოვედით თიანეთში, მე ერთ ქალბატონს შევუთანხმდი, ვიდა უნდა მოეცა ჩემთვის გირაოთი. მე ვუთხარი, მეთქი ქალბატონო, ამალია, მეთქი თუ შეგიძლიათ და მაგის საშუალება გაქვთ, რომ 1-2 წელი მაცხოვროთ. ამალია მეურნეობა ზად ჩემო. მეთქი დედაშვილურად ქალბატონო, ამალი არ არის, ჩემი შვილის ტოლი არ არის, მაგრამ როგორც ადამიანი ისე ვთხოვე. რატო წადიო და შენმა შვილებმა მოგხედოსო. აჰა, მეთქი შეაფერისდო, მეთქი შენ ეგრე ვისელაპარაკები. ავდექი დავაჭირე ფეხი, მაგრამ გამექცა. როგორც მითხრეს, თიანეთში ცხოვრობს აქ სადღაც. აუცილებლად სხვანაირად დაველაპარაკები, მინდა რომ ერთი შანსი მივცე კიდე. თუ იმ ბინას არ გადამიფორმებს და 1-2 წლით მაინც არ შემიშვებს მაგის სახლში, მერე უკვე აქ სუფთა ჰაერზე სხვანაირად გამოვუღებ ფანჯრებს. რა როგორც იქნება დაწერეთ კომენტარებში. აცხოვნოს მაგის სული ღმერთმა როგორც იქნება მერე მე წინასწარ არაფერი არ ვიცი, მე წინასწარ არაფერს არ გეგმავ. სარკე მომაქვს, რომ თუ ისევ მომატყუა და ისევ თქვა რომ მოვკვდიო, აუცილებლად პირთან უნდა დავადო რომ ნახო იორთქლება თუ არა ეს სარკე.